レビ、あ、ゴルレビ、ゴルレビじゃあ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 、ა ს ე უ ქ ნ ა გ ველ ე შ ა ბ ს და რ ა ც ხ ა უ თ ხ ლ ა ყ ო რ შ ი გ ა დ ა ხ ვ ი ამ გველ ე შ ა ბ ა ხელი და გააგრძელეს გ ზ ა ც ა ვ ი ეს მ ე გ რ ე ლ ი გადარჩას არა მას ადამ გადარჩა ხო თავისი და ემართა და ბიჭო კლავს კარო შეის რო რა უთხრა რა უთხრა რა უთხრა და რა უთხრა მეორე დღეს გამოვიდა არ არის გურული მესამე დღეს არა кейფობენ ისე თორე ავიდა კაროჩე და ბიჭო რა უთხარიო ასეთიო არ შეშეჭავა და მეც გადავრჭიო არა ვერ ძამაო გურულმა უთხრა და ანები ამ ზნაას თავი და წამო ადეს ამაქს ცივი და ნაგალები კარგი ვიჭი ხარ